მემორანდუმის თანახმად ვაგრძელებთ დაინტერესებული სტუდენტების მიღებას 112-ში, მათ შესაძლებლობა ექნებათ გაეცნონ 112-ის მუშაობის სპეციფიკას და გაიარონ პირველი გადაუდებელი დახმარების შესახებ საბაზისო კურსი. Წითელი ჯვრის ტრენერები სტუდენტებს ჩაუტარებენ საბაზისო პირველი დახმარების კურსებს. კურსები ჩატარდება 112-ის თბილისის ცენტრში და ასევე აქვე გაეცნობიან წითელი ჯვრის საქმიანობებს და შეიძლება თუ სურვილი ექნებათ, გახდნენ ასევე წითელი ჯვრის მოხალისეები.